მოგესალმებით მეგობრებო, კლავ ჩემს YouTube არხზე და კეთილიყოს თქვენი მოგზანება. ჯერ გეტყვით, რომ ვისაც არხი არ აქვს გამოწერილი, ძალიან გთხოვთ, რომ გამოიწეროთ არხი, რომ არ გამოგჩეთ მომავალში ჩემი საინტერესო ვიდეოები. ასევე აუცილებლად შემომიერთდით Instagram-ზე, სადაც მიხილავთ ყოველ დღე. მოკლედ, დღევანდელ თემას რაც შეეხება და დღევანდელ დღეს ვაპირებ მთელი ვიდეო გადავიღო ამ აბაზანიდან, რომელიც არის თქვენთვის უკვე ნაცნობი ეს უკანა ხედი. მოკლედ, დღეს არის ექსპერიმენტების დღე, ვაპირებ რაღაც ექსპერიმენტი ჩავატარო ჩემს თმაზე. დიახ, არ მოგესმათ, დღეს ვაპირებ ჩემი თმა შევიღებო თან ვარდისფრად. თქვენ იცით, რომ მე თმას არ ვიღებავ. არც შემიღებავს არასოდეს, ეს არის ჩემი ნამდვილი ფერი და არც ვაპირებ შევიღებო. მოკლედ, რომელი თმის შეღებვაზეც მე გესაუბრებით არის აი ეს რაღაც. ეს არის L'Oréal-ის კოლორისტა და ეს არ არის თმის საღებავი, არამედ არის თმის შამპუნი, რომელიც ძლებს ფერი მხოლოდ ორი კვირა თმაზე და შემდეგ თანდათანობით ჩამოდის დაბანის შემდეგ და თმა უბრუნდება ისევ ჩვეულ ფერს. სულ მინდოდა მომესინჯა სხვადასხვა ფერები ჩემს თმაზე, როგორი იქნებოდა შეღებილი ნელი და რა თქმა უნდა ვერ უბედავ თმის შეღებას, ამიტომ ყოველთვის არის გამოსავალი შევიღებოთ თმა ორი კვირით. რა თქმა უნდა, არსებობს სხვადასხვა ფერები, ისფერი, ლურჯი, ძალიან ქერა, არ ვიცი, ყველაფერი არსებობს. მე ავირჩიე დღეს პასტელის ვარდისფერი, სულ მინდოდა ეს ფერი. ძალიან მაინტერესებს, როგორ დამაჭდება ჩემს თმაზე, როგორიც მე მინდა, ვიცი, რომ ისეთი არ იქნება. აი, რადგანაც უნდა გქონდეს აი ეს ფერი, რომ გამოვიდეს აი ეს. მე მინდა ზუსტად ესეთი და ვიცი, რომ არ გამოვა, რადგანაც მაქვს მუქი თმა. და ნახოთ, ექსპერიმენტების დროა და ეხა გაჩვენებთ, რა თქმა უნდა, თუ როგორ გამოიყურება ეს ახლოდან. მეც არ ვიცი, რამე თუ მოყვება შიგნით. მოკლედ, ეს არის ეს შამპუნი L'Oréal-ის, გამოიყურება აი ესე. შეძენა შეგვიძლია ყველგან, სადაც თავის მოვლის საშუალებები იყიდება, ასევე Amazon-ზე შეგვიძლია გამოწერა, არსებობს ყველაფერი. და მე ამერჩია ესეთი პასტელის ვარდისფერი. აქ არის მითითებული, აი მაგალითად ესეთი ფერი რომ გქონდეს, გამომივა აი ესეთი ვარდისფერი, რომელიც ზუსტად ესეთი მინდა, მაგრამ ვიცი, რომ არ გამოვა. რადგანაც მე უფრო მუქი ფერის თმა მაქვს. აქ არის მითითებული ინსტრუქცია, როგორ უნდა გამოვიყენოთ ყველაფერი, აი ფერები. აი ზუსტად, მე მგონი, ჩემი თმა იქნება აი ესეთი, ან ესეთი. ზუსტად არ ვიცი, იმიტომ რომ ესეთი ფერის თმა არ მაქვს, რომ ესე დამაჭდეს. მოკლედ, გავხსნათ აბა შიგნით და ნახოთ რა არის. პირველი ვხედავ ინსტრუქციას. აი ეს. აჰა, რა მაგარია. ეს უნდა გადავხედო კარგად. შემდეგი არის ეს ხელთა თმანები. და ბოლოს აი ეს შამპუნი. ეხა უნდა წავიკითხო კარგად, თუ ეს მთელი ფლაკონი დამჭირდება თმაზე, არ ვიცი ზუსტად. ნახოთ. ესე იგი, ინსტრუქციის კითხვას მორჩი. როგორ ხდება ეხლა? ყველაფერი კარგად უნდა გადავინაწილოთ თავზე, ან მთლიან თმაზე, თუ გვინდა მთლიანი ფერი რო გქონდეს, ან მხოლოდ ბოლოები, რო იყოს ვარდისფერი, ან სხვა ფერი, ან მხოლოდ ესეთი პატარა შტრიხები რო გქონდეს. პატარა ფერები. მოკლედ, მე ვაპირებ მთლიანი თმის შეღებვას. ინსტრუქციაში ასევე წერია, რომ თუ გვინდა ისე რაღაც ფერი გქონდეს თმაზე, უნდა გავიჩეროთ 15-20 წუთი. თუ გვინდა, რომ კარგად დაგვაჯდეს ფერი, უკვე 45 წუთი და 1 საათი. მე მგონი, მე 1 საათი გავიჩერებ. უკვე ძალიან მაინტერესებს. და რა თქმა უნდა, მჭირდება ეხლა რამე ისეთი ზედა, რომელიც არ გამიფუჭდება. და რატომ ავიღო ჩემი? ავიღებ ქრისტოფის ზედას, რომელიც უკვე აქ მაქვს. გავაფუჭოთ ქრისტოფის ზედა. რატო გავაფუჭოთ ჩვენი ზედა, როცა გვაქვს მამაკაცების მაისურების სახლში. აი ესე. ეხა ჩავიცვამ ამ მაიკას. არა მგონია რომ გაფუჭდეს, იმიტომ რომ მერე მაინც ამოვა სარეცხმანქანაში ფერი. აი ესე. აი მე ძალიან ნერვიულობ თან.
ხერთათმანები არ დამავიწყდეს. ესე. Ах, გოთ. და ყველაზე მეტად მაინტერესებს ქრისტოფერო დაბრუნება სახლში, მაგის რეაქცია. როგორი იქნება? ჩემ ვარდისფერ თმაზე. კი უთხარი უკვე რა. უნდა შევიღებოთქო და ნახოთ. დღეს რო ვიღებავ, არ იცის და ძალიან გაუკვირდება. აი ესეც ასე სად ვარ. საიდან დავიწყო შეღებო არ ვიცი. გამოცდილება რო არ მაქვს, ხო ხედავთ. აქედან თუ გადავინაწილო. თან იქ სარკეში ვუყურებ და თან თქვენ გილაპარაკებით. არ ვიცი რა გავაკეთო. მგონი ესე ავიწევ და თითო-თითო შემდეგ უკვე შევიღებავ. ესე იგი ვიწყებ. ძალიან სულელურად გამოვიყურები, ვიცი, მაგრამ ნახოთ აბა როგორი იქნება. მერთო ჩემო ანჯერა, ნახეთ როგორი ვარდისფერია. ბლზე მაინც მიმედო ხელი. ეხლა რაც მჭირდება არის თმის შეხვევა, შეფუთვა. მგონი ეს საკმარის იქნება. თუსად არ ვიცი, ამიც არის საჭირო თუ პირსახოცით. მაგრამ ჯობია ამით შევიხვიო. ძალიან მაინტერესებს შედეგი. მეგობრებო, 1 საათი გავიდა. ფენა-ფენა მადებს თავზე ყველაფერი. პირსახოცი მაინც მოвихვიე. ახ, გოთ. არიცით როგორ მაინტერესებს? ჩემი ფერი. ეხლა დროა უკვე მოвихსნა ყველაფერი. აი ესე. და წავედი დასაბანად. სულ დამავიწყდა მეთქვა რომ მთელი შამპონი გამოვიყენე, მთელი ფლაკონი, ერთი წვეთიც კი არ ჩავტოვე შიგნით. ამ ყველაფერი დამჭირდა. მორჩა, წავედი ახლა მე თავი დავიბანე. და ნახოთ ბოლოს შედეგი. მეგობრებო, მე მორჩი ახლა უკვე თმის გაშრობას და როგორც ხედავთ, სამწუხაროდ არ დამედო არანაირი ვარდისფერი. საერთოდ არც ერთი ფერი არ დამედო. წეხან სინათლეზე გავხედე, მზის შუქზე. და სადაც უფრო ღია ფერის თმა მაქვს, რაღაცა ესე უცებრო შეხედა, უფრო ისფერია ეხა ჩემი თმა ვიდრე ვარდისფერი. სადაც ესე ბოლოში ღია თმა მაქვს, უფრო ისფრად არის შეღებილი. სინამდვილეში ვიცოდი რომ არ დამედებოდა არანაირი ფერი, იმიტომ რომ ჩემი თმა უფრო მუქია ვიდრე უნდა იყოს. მაგრამ რა ვქნათ? ძალიან მინდა რომ კიდევ მოსინჯო სხვა ფერები, თუ გინდათ რომ კიდევ ერთი ექსპერიმენტი იხილოთ, აუცილებლად დამიწერეთ კომენტარებში რომელი ფერი გამოვიწერო და მოსინჯო შემდეგზე. და ვისაც უფრო ქერათ მაქვს, უფრო ღია ფერის თმა აქვს, აუცილებლად მოსინჯეთ ეს შამპუნი. ფოტოებიდან ვიცი რომ ედება ძალიან ძალიან ლამაზი ვარდისფერი. და მოკლედ მე ამით დაგემშვიდობებით უკვე. თუ მოგეწონათ დღევანდელი ვიდეო, აუცილებლად მოიწონეთ, რადგანაც თქვენი მოწონებები ძალიან მჭირდება და ასევე ვისაც არხი არ აქვს გამოწერილი, ძალიან გთხოვთ რომ გამოიწეროთ არხი. ასევე შემომიერთდით Instagram-ზე და ჩვენ შევხვდებით ისევ ძალიან მალე. დროებით.